გამარჯობა საქართველო, გიზა უჯარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან, Washington DC, ანუ ამერიკის დედაქალაქიდან. ეს არის მეორე მსოფლიო ომის ვეტერანთა მემორიალი, რომელიც ამერიკის დედაქალაქში აღმართული. აი როგორც ხედავთ, აქ არის ატლანტიკის მხარე, ჩემს ქვემოთ ეს არის Pacific, ანუ წყნარი ოკეანის მხარე. Ну, როგორც მოგეხსენებათ, ამერიკელები იბრძოდნენ პირველ მსოფლიო ომში, მეორე მსოფლიო ომში, ყველგან. თანდახან ეს არ არის საკმარისად დაფასებული იმ ქვეყნებში, ისეთ ქვეყნებში, მაგალითად, როგორც რუსეთია. ყოველთვის ეს ფაქტი ხშირად ასე ვთქვათ, მიმალულია და მედიაში და საერთოდ ახალ ამბებში არასდროს არ იყო ამის შესახებ გადმოცემული, მაგრამ ფაქტად რჩება, რომ ამერიკელები მონაწილეობდნენ ამ ომში, ბევრი დიდი წვლილი შეიტანეს გამარჯვებაში და პირველ ყოვლისა, რა თქმა უნდა, რუსეთი ყოველთვის ამცხადებს იმის შესახებ, რომ ამერიკელები გვიან ჩაებნენ ბრძოლაში 54 წელს ეს მეორე მსოფლიო ომში, მაგრამ ეცეთ დახმარება მატერიალური, სამხედრო, რომელსაც ამერიკელები რუსეთს უწევდნენ და დასავლეთ ევროპის ქვეყნები ინგლისის ჩათვლით, რა თქმა უნდა, იყო უდიდესი. და მინდა გითხრათ, რომ რუსები საერთოდ საბჭოთა კავშირი ვერ მოიპოვებდა იმ გამარჯვებას, რომ არ ქონოდა ეს დახმარება, განსაკუთრებით პირველი რამოდენიმე წლის განმავლობაში ომის დაწყებიდან, ისეთ ქვეყნებიდან როგორც ინგლისი და ამერიკელი და მოკავშირეები იყვნენ. ეს კი თვითონ მემორიალია, როგორც ხედავთ, აქ შტატებია, ესე დიდი შესავალი გამომივიდა, მაგრამ აქ ხედავთ, ყოველ სვეტზე აღმართული არის ესეთი გვირგვინი და მე არის შტატის სახელი, აი ესე მიყვება, როგორც ამიხსნეს აქ, ყველაფერი იწყება დელავერიდან, ანუ დელავერი არის პირველი შტატი და მე აი ესე მიყვება იმის და მიხედვით, თუ რომელ წელს და რომელ თარიღ რომელ წელს და რა რიცხვში შეუერთდა ამ ესა თუ ის შტატი კავშირს და გახდა ამერიკის შეერთებული შტატების წევრი. Ну, ჩემი შტატი Wisconsin-ი 1848 წელს როგორც 20-ე შტატი გახდა ამ კავშირის წევრი შტატი. ესეც რა თქმა უნდა აქ წარმოდგენილია, მაგრამ აი ჯერჯერობით განახებთ აქ. ხო, ჩვენ ვართ ახლოს ლინკოლნის მემორიალიდან. აქ იქნება კონცერტი, რომელსაც მასე შემთხვევით მოხდა და დავესწრებით. უბრალოდ სერნობისას აღმოჩნდა ისე, რომ აღმოჩნდით ლინკოლნის მემორიალთან და ძალაუნებურად სხვანაირად გვერდს ვერ ავლი. ასე რომ კონცერტის დამსწრეც გახლდით. დღეს კიდევ ერთხელ 19 იანვარი, 1 დღე ინაუგურაციამდე.